არ, მიდი ბოლომდე! მიდი ბოლომდე! შენ გენაცვალე, ნახე ბიჭო რა ჯობა! მიდი ბოლომდე, ნიკუჩ! კარგი ხარ, კარგი ხარ! მიდი, მიდი! საღო! იმენა ნახე რა კაი. შუგუშუ, ნიკო, შუგუშუ. იმენა წვა. აძვო, ეს უკვე კარგია. რაღაც იქნა ჩამევედი სიმონ მევიდა აგე. საბა, აი იბაზრე რამდენიც გინდა. რა ვიცი, შეჩემა. კაროჩე ჩამოსული ვართ, ველოდებთ ეხლა როდის გაიხსნება, კაროჩე რა და მანამდე გამოვიაროთ რაღაცეები, გავიხატოთ კი არა. რაღაცეები გადავიღოთ, კაროჩე და დანარჩენს უკვე ჩვენი ნიკუშა რო შევა და გაჩვენებთ. მეორე ასიანი ხარ, ასიანი ხარ მეორე. და მიდი, მიდი ცოტა აგრესია, მეტი ნიკა. ოპა, ოპა, აი ეს რა კაი ხარ, ბიჭო, მიდი, მიდი, მიდი. რო კაია, ბიჭო. რა უშავს, ვაუ, იმენა. ტიპი ამინც გვიცვლის რა, ნახე ღრუბელი გამოუშვა, ახლა შეიძლება კოხმა დაწყოს. საღოლ, ნო, მაგარი მანქანა ყავს. გავყველაფეთ ახლა რასაც უყურებთ. ეს მანქანა არის სამასხიანი ძალას და დიზელის ძრავით აღჭურვილი. ეს ბოლიც, ეს ეფექტიც აქვს ნიუტონის ხარჯზე რა. სამასხიანი ძალიანი ბევრი მანქანა შეიძლება იყოს, მაგრამ ამხელა ეფექტი არ ექნება რა. არა უშავს, წააქცია ტონუსი და მაგიტომ არა. ამ მანქანას დიდი პოტენციალი აქვს, მე ასე მგონია. ეგი ასქულიანი გარბანია, ბაჩუ! მიდი დაწერე 100 ქულა! მიდი ბაჩუ! დაწერე 100 ქულა, მიდი ბოლომდე! როცა ეს იყო ისეთი გარბანი, იმენა 100 ქულა უნდა დაეწეროს. მეორე გამოსვლა ლუკასი შეფასდა 90 ქული. ანაირად, მა წინა გამოსვლამ რა ფერ აჯობა, ბიჭო. აი, არა უშავს, აი კაი. აი. კარგია ყველაფერი. კაია, მაგრამ კაროჩე იმენა მინდა რომ პონი გაპოვნო, რასაც ქვია, იმენა. მუსტანგითა, ბიჭო, ფორდით ხო არა რა. ეშინია, ეშინია. რა ისე შინია, აი რა დამსვას რა, დამსვას ჩემ. მერე კაი, ეგ ახლოში მივიდა. შედგება ორივე დონეზე. არა, გადაო, ძმაო, ძალიან მაგრა გამოვიდა, კაი. ო. მამუკა, რატო ხარ დამპალი ბავშვი? მე ვუღებ მანქანას, შენ რა გინდა, რას უყურებ? კი, მეც მანქანას უყურებ. მეც მანქანას უყურებ, ძმაო. ბოლოს, ოპა! კი, აი. არა, აქ აქედან აგერა, აგერ ყოფილა მანქანა. ემასე, ემასე, ემასე. ე საღოლ, საღოლ. არ ვიცი რა, იმენა ძალიან პიზდეცი იყო სიმონ, რა სიტყვი? ავიჟო დრიფტი. ავი. ავიჟო. აბა იგია დრიფტი ვინც ხარ? ჩვენ რო პალასაზე შევა. პალასაზე კი, იგი როა ვინც ხარ პალილოვჩიკი, ქე ცელკა ყავს რაღაცა. მაღაზია გამიგე. მაგი რო იცავს ასე დრიფტი დრიფტი რაღაცა სერიოზ. რაც ხარ? ეგია დრიფტი, ავი დრიფტია ეგ. რაც ხაო რაც ხარ ცელღამ ყავსო რაც ხარ ჩიტირე ყავსო 313 რაც ხაო სიმონ ეხა მოთხნა თქვენი რა უნდა. მაგას არ ვიცი ვინა პალიროვჩიკია წევიდეს ფარები აკეთებს. ვიტეკები ასწრებენ მაგას ეს თოკი აქვს ნომერი. აა ხო კი. საღო. აუ ძაღლი ძაღლი ძაღლი. კაროჩე, მამუკია მოატრიალე კამერა აქით. კაროჩე, დრიფტის დროს ძაღლის მოგერიება პლუს 5 ქულაა ჩემო ძმაო, ამიტომ ამ კაცს 105 ქულა ეკუთვნის. მე თუ შემეკითხებით. წავიდა, მიდი. შუგუშუ, ნიკო, შუგუშუ. ემასე, ნიკუშ, მოკაჩე, მიდი. კაი ხარ, ნიკა, კაი. მიდი ბოლომდე, მიდი. მიდი შეგენაცვალე. მიდი შენი ჭირიმე, შენი. ნახე რა შობა, ბიჭო. აუ! რა კაია, ბრატ! შენ გენაცვალ. და საღოლ! საღოლ რა ნახე რა გაიღებ. შუგუშუ ნიკო შუგუშუ. იმენა ძმა. ემოციები. ძალიან იმენა პიზდეც ბრატ. სანამ პაუზა ერთი ორი სიტყვა მოგვაშველე სიმონი, მაგრამ ხალხი თუ დადვარ ტრიბუნაზე, რა ტრიბუნა აღარაა, დეიგე მერყა ფეხები რამე თქვი. 100 პროვამდე მოვაღწიე. მოვაღწიე და უკვე მსხლს რა, იმენა წინასწარ არ გვინდა ლაპარაკი, მაგრამ ძალიან მაგრა იარაღ რა და რა ვიცი, კიდევ ერთხელ ჩვენი სპონსორია Lexoil Q8, საუკეთესო ზეთები და დანარჩენს უკვე ამ სპონსორთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს შემოგთავაზებთ და ეხლა კიდე წარმატებები ვუსურვოთ. დარჩენილია კიდე ორი ეტაპი მე მგონი, ხო? ორი ეტაპია დარჩენილი, ეხლა პაუზაზე პროსტა შემოვარდი უცებ რაღაცა და ფინალი იწყება ახლა და მერე ფინალი ასე ვთქვათ. ხო რა. და წარმატებები ჩვენს ძმას რა. ფოტო უნდა ამას. ჩემი გამომწერია ერთგული. ხო. ამ ბიჭის ნომერს დავწერ აღწერაში და გოგოებო დაურეკეთ თუ შეიძლება. აჰა, გიო, ჰა მეთქი და რა. წიწილები. ა ბიჭო, ქორივით ეგეცემ, ახ თუ შენ არ ყავს შეყვარებული. არა მყავს. თავისუფალი მაგიტო ვითხოვდი. ამის ნომერი დავწერ სიმონ გოგოებო დაურეკეთ, რა ვიცი. ამას ტრანსებმა დაურეკეთ მარტო. მიდი ნიკუშ! კაი ხარ, ძალიან მაგარი ხარ, ნიკა. არა, კაია ძმაო. კარგია, კარგია, კარგია. საღოლ ნიკუშ! ყოჩაღ, ყოჩაღ, ყოჩაღ! მეტი აგრესია, მეტი აგრესია! ძალიან მაგარია, ბრატ. ყოჩაღ! ძალიან მაგარია. ოპა, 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 წავიდა. ენა საღოლ, ბრატ. კაი იყო, სერიოზულია ძმა. პირველი გარბენისთვის იდეალური იყო. საღოლ, ეს პირველი გარბენი იმენა მაგარი იყო. ეხა მეორე უფრო მაგარი იქნება. ხო, ხო, სწორიაო. ეს ავტომობილი შეგახსენებთ, არის 43 M13. ჩვენი გენერალური სპონსორია Lexoil Q8. დავაი, წავიდა. მიდი უხეშად. კაი ხარ, კაი ხარ! გააგრძელე მას. კაი ხარ, მიდი! კაი ხარ! ძალიან მაგარია. მიდი მაგარი კუთხე აქვს ძმაო. სერიოზულია ბრატ. არ იყო კორექცია ძმაო. კაი ხარ! მიდი ნიკუშ! გაპალე! გაპალე მიდი! ყოჩაღ! ძალიან მაგარი ხარ! ნახე რა შობა ბიჭო, ნახე რა კუთხე აქვს ბიჭო! მოკაჩე, კაი ხარ? საღოლ! საღოლ ნიკუშ! რა ძმაო, ეს იქნება 85 პლუსი უეჭველი, ბრატ. გაზი არ უნდა დაიგდო. ცოტაც ნიკა, ცოტაც მეორე. როჭნიაშვილი, დავით გოზალიშვილი, ნიკა. იატინ მამიშევი და ნიკა ლუკა სიხარულიძე და სწორედ ახლა ხედავთ უკვე ირაკლის ავტომობილს, რომელიც გამოვიდა დახურული პარკიდან. სამწუხაროდ ნიკუშა ტოპ 8-დან გამოეთიშა, მაგრამ ძალიან მაგრად იარა. ნახავდით ვიდეოებს და არა უშავს ნიკუშ, ყველაფერი წინაა ძმა, მიაწექი ბოლომდე შენთან ვართ მთელი გულით და სულით, არაფერზე არ ენერვიულო ძმაო. შეჯიბრია, შეჯიბრი ზუსტად მაგისაა, რომ ხან წააგებ და ხან მოიგებ რა. ძალიან მაგარი გარბენები ქონდა, ძალიან მაგარი სანახაობა შემოგთავაზა. დანარჩენს უკვე მომავალი გვაჩვენებს. კაროჩე, მივედით დასასრულში. მრავალი დღე იყო, ილი. რა მშვენიერი, მშვენიერი. კი იორგა, მოდი აქ ეს. რაღაც ცოტა კი იორგა, მოდი აქ ის ცოტა ჩეპეები იყო. კი მაგრამ დამპატიჟა სუფრაზე არ მივყვები და ბიჭო, მსაჯებსაც ვერაფერს, ანუ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენი თვალიდან ნახული სხვა არის, ის სხვა არის, მაგრამ უკან ხალხია ნელა არ დაეჯახო, ოპერატორი არ გვხვდება არასდროს, მაგრამ მაინც მოვუარე აქედან. ხო და ნუ რავი, ერთი სიტყვით ძალიან მაგარი გამოვიდა მაინც. შემდეგში აი ბათუმში იმენა ბათუმში მე შეიძლება გევიდე, მაგრამ ვე დავადუღოთ იმენა რა. ბათუმში ჩემი წეელყით, ა? პირველი, მეორე, მეოთხე, მესამე ჩაშლილი ვარ. დავადუღოთ. არ ვიცი, მაგრამ ნიკუშ, წარმატებები ჩემო ძმაო, აქედან ძალიან მაგარი იყო. ის სანახაობა იყო, აი პიკი ნახავ შენ თვითონაც ვიდეოებს, ნელა ხალხი უკან არ დაეჯახო. წადი, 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 თავისუფალი ხარ უკვე მიბრძანდი, სიმონ, მიბრძანდი. ხო და ერთი სიტყვით და ორი გაგებით. ნიკუშ, მიაწექი ბოლომდე რა, გული არაფერზე გეიტეხო, შეჯიბრია ძმაო, ხან წავაგებთ, ხან მე ვიგებთ, მაგრამ აწი მე ვიგებთ სულ. ასე რომ, რა ვიცი, წარმატებები, მადლობა კიდევ ერთხელ Lex Oils, ჩვენს სპონსორს Q8-ს, უღრმესი მადლობა გვერდით დგომისთვის. BMW Club Georgia-ს ძალიან დიდი მადლობა მსგავს ღონისძიებებს რო აკეთებს, მართლა სერიოზულად ვიძახი გულით, ობიექტურად. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, სანამ ოპერატორი შეიწირა ქვეითება, სიმონ, ჩვენ დავამთავრებთ ვიდეოს. თუ რამეს მე ვიმიგებთ. დროულად. დროულად ჯობია. არა ისე მაგას თუ გინდა კიდე ეჯახი არ არის, ცუდი ვარიანტი გეიხედა წივრად. ვხვდებით შემდეგში რა. შემდეგში ქუთაისში შევხვდებით, სიმონ, ქუთაისში ჩვენ ჩავატაროთ ერთი კაი შეკრება, აა? გავაკეთოთ რა, რა. გავაკეთოთ. ცელკაზე პადვესნოი შესული და მოუწყვიტავ ზანოსში. აბა, დროებით. დროებით.